გამოდიმა მიიღო, მინიმუმ ერთი ბურთი გადის და უფრო ხშირად გადის ამაზე გაცილებით მეტიც. აქ დაკარგეს ბურთი თბილისელებმა და კარგი შანსი აქვს სტუმრებს. დარტყმა კარში და 1-0. აი თუ არ გავა გოლი ამ შეხვედრაში, მეოთხე წუთზევე გაიხსნა ანგარიში, თან ძალიან ლამაზი გოლი გავიდა. Usmane Kamara მეოთხე წუთი 1-0 დილა უკვე დაწინაურდა მამარდაშვილმა, ვერ გადაარჩინა ლოკომოტივი, მშვენიერი დარტყმა გამოუვიდა აქ გორელთა ლეგიონერს, რომელსაც ძალიან დიდი სივრცე მიეცა, ხო, შეცდომა დაუშვა სიკტვილისელებმა და კარგად გაუშვა. თან ისეთი უხერხული ბურთი იყო მეკარისთვის, წინ დაეცა რამდენჯერმე მიწაზე ეს დარტყმული. ძალიან კარგი თამაში მართლაც, შესანიშნავი დარტყმა გამოვიდა მადინგას. Ეს ბურთი უდავოდ იქნება ამ ტურის ერთ-ერთი საუკეთესო. ო, მადინგა რა თქმა უნდა, კამერამ პასი გაუკეთა. პასი აქ არისო ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, მაგრამ საგოლე